ბათუმში მშენებლობისა და დიზაინის გამოფენა გაიხსნა. საგამოფენო პავილიონებში ხუთი ქვეყნის 70 სამშენებლო და დიზაინის კომპანიაა წარმოდგენილი. სამშენებლო მასალების, დანადგარების, სამშენებლო აღჭურვილობისა და არქიტექტურული ტექნოლოგიების ნახვა დაინტერესებულ პირებს სამი დღის განმავლობაში შეეძლებათ. გამოფენის პირველი დღის შესახებ პირდაპირ ეთერში მარი ბოლქვაძე ისაუბრებს, მარი გისმენთ. ნათია, ის სამშენებლო მასალები, რომელიც დღეს კომპანიებმა წარმოადგინეს, არა მხოლოდ მასშტაბური მშენებლობებისთვის გამოიყენება, მაგალითად მარმარილოს და გრანიტის ფილები, ასევე დიზაინის და დეკორაციის სხვადასხვა დეტალები საინტერესო რიგითი ბათუმელებისთვისაც გახდა, ამიტომაც ბუნებრივია, რომ საგამოფენო პავილიონში დღეს დამთვალიერებელი მრავლად იყო. ერთ-ერთი პირველი, ვინც ყინულის სახლში განთავსებული საგამოფენო სივრცე მოინახულა, იყო აჭარის მთავრობის თავმჯდომარე ლევან მარშალომიძე დღეს აჭარის მთავრობის სრულ შემადგენლობასთან ერთად მივიდა. აგურს აგური თავის დროზე კომპანიის მფლობელმა დაადო და ახლა თურქული კომპანიაზე World of Marble ერთ-ერთი წამყვანია სამშენებლო ბიზნესში. ის რაც მშენებლობის პროცესში და დიზაინისთვისაა აუცილებელი, კიდევ 69 კომპანიამ გამოფინა. სამშენებლო მასალები, დანადგარები, დეკორატიული ფილები და ინოვაციური არქიტექტურული ტექნოლოგია. ბათუმი სამშენებლო დიზაინის საერთაშორისო გამოფენას მასპინძლობს. იმართება პირველი საერთაშორისო გამოფენა მშენებლებისა და არქიტექტორების, დიზაინერების, ფაქტიურად ამას მნიშვნელობა აქვს არა მარტო თვითონ კომპანიების, არამედ ადგილობრივი კომპანიებისათვის. ბევრი მათგანი იპოვის თავის პარტნიორს, იპოვის იმ საჭირო ტექნოლოგიებსა და მასალებს, რაც ამ კომპანიებს აქვს წარმოდგენილი. Power Georgia has established in 2009. კომპანიისთვის And it's almost 2 years that we working on the construction side. დაინტერესებულებს ის პროექტები, რაც უკვე განხორციელდა. ამჯერად Bauer Georgia სასტუმრო ჰილტონის ფუნდამენტზე მუშაობს. კომპანია კიდევ რამდენიმე მასშტაბურ პროექტს გეგმავს. ჩვენ გვაქვს ყველა რესურსი სრულიად ვუზრუნველყოთ სამშენებლო პროცესი ყველა ასპექტში, თუმცა ახალი პარტნიორული ურთიერთობები ძალიან მნიშვნელოვანია. To show ourselves to the other companies. საგამოფენო დარბაზის მნიშვნელოვანი სივრცე სამშენებლო მასალების მწარმოებელ კომპანიებს დაეთმო. ქართულთან ერთად თავიანთი პროდუქცია ირანულმა, აზერბაიჯანულმა, სომხურმა და თურქულმა კომპანიებმა წარმოადგინეს. ვინც ქართულ ბაზარზე თავი უკვე დაიმკვიდრა და რეგიონში მასშტაბური პროექტები განახორციელა, გამოფენაზე მისული დამთვალიერებლისთვის უკვე დასრულებული და მიმდინარე მშენებლობების ერთგვარი ანგარიში წარმოადგინა. კომპანია საქართველოში 2006 წლიდან მოღვაწეობს. ამ დროის განმავლობაში უამრავი პროექტი განვახორციელეთ. არა მარტო საქართველოში, არამედ უშუალოდ რეგიონში ერთ-ერთი მსხვილი პროექტი, რომელიც კომპანია ნუროლის მიერ შესრულდა, არის სასტუმრო შერატონი და ნუროლის საცხოვრებელი სახლი. ჩვენ მომავალშიც ვაპირებთ ახალი პროექტების განხორციელებას და მნიშვნელოვანია, რომ გამოფენაზე მოსულ დამთვალიერებელს გავაცნოთ კომპანიის მიერ განხორციელებული პროექტების შედეგები. ნუ პირველ რიგში რომელიც ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი ამ ეტაპისთვის, იმიტომ რომ ეხლა სულ ახლა ხანს მოხდა და ეს რამოდენიმე პერიოდში მოხდება მის ჩაბარება, ეს არის კულტურის და ხელოვნების ცენტრი, მოგვეხსენებათ, ასევე მნიშვნელოვანია გეზის შენობა ბათუმში და თბილისში, ეს ორივე ჩემს მიერ არის აშენებული, ასევე მოგვეხსენებათ ქალაქში არსებული პიაცას კოშკის მშენებლობის დროს კოშკის მშენებლობა თავად კოშკის მშენებლობა განხორციელებულია და ვთქვით, რომ ესეც ერთ-ერთი საამაყო პროექტია. პრინციპში ჩვენ თითქმის ყველა პროექტით ვეხტებით ვიტრალახოთ და ვიამაყოთ. სამშენებლო მასალების პირველი მასშტაბური გამოფენის ერთ-ერთი პირველი დამთვალიერებელი აჭარის მთავრობის თავმჯდომარე იყო. საზეიმო ლენტის გაჭრის შემდეგ ლევან მარშალომიძე თითქმის ყველა სტენდთან მივიდა და წარმოდგენილი პროდუქცია დაათვალიერა. რეგიონის პირველი პირი სამშენებლო ბაზრის ტექნოლოგიური სიახლეებითაც დაინტერესდა და კომპანიების სამომავლო გეგმებს გაეცნო. მართლაც ბათუმში მართლაც საუკეთესო მდგომარეობა გვაქვს მშენებლობის და მშენებლების და მშენებლობის და ყველა ამ ინფრასტრუქტურული კუთხით, მაგრამ კიდევ გვჭირდება და ეს გამოფენა ხელს შეუწყობს უფრო მეტი ახალი ტექნოლოგიის შემოსვლას, უფრო მეტი ახალი თემების გახსნას, მეტი კომპანიის შემოსვლას და რაც მთავარია, უფრო გავალამაზებთ და მეტი ავაშენოთ ჩვენ ქალაქში ესაა ჩვენი მიზანი. სამშენებლო მასალების და დიზაინის გამოფენის ინიციატივა აჭარის მთავრობას ეკუთვნის. მასშტაბური პროექტი კი ფინანსთა სამინისტროსთან ერთად ტურიზმის დეპარტამენტმა და სააგენტომ განახორციელა. მშენებლობა განვითარება და საბოლოოდ ბათუმის ტურისტულად მიმზიდველ ქალაქად ქცევა. მშენებლობის და დიზაინის ბაზარზე მომქმედ წამყვან კომპანიებს შორის პარტნიორობის გაღრმავება და ვიზიტორების მოზიდვა გამოფენის მთავარ იდეად სახელდება. ის რომ ტურიზმის დეპარტამენტი არის ორგანიზებაში ჩართული, პირველ რიგში არის იმით გამოწვეული, რომ ასეთი გამოფენების მიზანი გარდა საინვესტიციო გარემოსი, გარდა ბიზნეს გარემოსი, ასევე არის დამატებითი ვიზიტორების მოზიდვა შემოდგომის და ზამთრის განმავლობაში. ჩვენ უახლოეს მომავალში ასევე სოფლის მეურნეობის გამოფენა გვექნება,. ასეთი გამოფენების მეშვეობით ხელი ეწყობა როგორც ამ სექტორის განვითარებას და დღეს აქ ბევრი საქმიანი კონტაქტები დამყარდება, ბევრი გადაწყვეტილებები მიიღება, ასევე ხელი eწყობა damатებითი ვიზიტორების შემოსვლა. Dolayısıyla fuarlar her zaman ilgili yerlerdir. Çünkü fuarlarda წარმოადგენ, ამიტომაც ჩემთვის საინტერესოა გავიცნო ის კომპანიები და პროდუქცია, რომელიც გამოფენაზეა წარმოდგენილი. საკმაოდ საინტერესო კომპანიებია, რომლებთანაც არ გამოვრიცხავთ, რომ სამომავლოდ პარტნიორული ურთიერთობა დავამყაროთ. ბათუმის ყინულის სახლში განთავსებულ საგამოფენო სივრცეს კომპანიები სამი დღის განმავლობაში გამოიყენებენ. ამ დროის განმავლობაში დამთვალიერებლისთვის ისინი სპეციალურ პრეზენტაციებსაც წარმოადგენენ. გამოფენაზე დასწრება თავისუფალია. დიახ, თუ თქვენ დაინტერესდით გამოფენის ხილვა ხვალ და ზეგაც შეგეძლებათ. ყინულის სახლში განთავსებული საგამოფენო სივრცე ვიზიტორებისთვის ღია დღის 6 საათამდე იქნება.